თეატრალური შეხვედრები. მოგესალმებით, საზოგადოებრივი რადიოს პირდაპირ ეთერშია პროგრამა თეატრალური შეხვედრები. მე გულიკო კაკაბაძე გახლავართ. სტუდიის სტუმრები არიან ქალბატონი მაკა, ვასაძე, თეატრცოდნე, ხელოვნებაცოდნეობის დოქტორი, ასევე ხელოვნებაცოდნეობის დოქტორი ბატონი გიორგი ყაჯრიშვილი და ლაშა ჩხარტიშვილი, თეატრცოდნე, რომელიც დღეიდან უკვე სხვა სტატუსით უნდა წარმოადგინო ხოლმე. სულ სამი დღის წინ ლაშას მიენიჭა ხელოვნებაცოდნეობის დოქტორის წოდება. ლაშა, მინდა მოგილოცოთ. დიდი მადლობა. უფრო დიდი წარმატებები გისურვოთ მომავალში. და მე იმედი მაქვს, რომ უარს აღარ გვეტყვი აქ მოსლოს. რას ბძანებ. და ასე რომ საკმაოდ ცეცი წარმომადგენლობითი სტუმრები ყავს, შემადგენლობა ყავს დღეს ქართული თეატრის 2014 წლის სეზონის შესაჯამებლად. ეს არის ჩვენი დღევანდელი თემა. მე ჩვენს მსმენელებს შევახსენებ, რომ 14 იანვარი არის ქართული თეატრის დღე, რომელიც სათავეს იღებს 1950 წლის ძველი სტილით 2 და ახალი სტილით 14 იანვრიდან, როდესაც თბილისის გიმნაზიის შენობაში პირველად წარმოადგინეს გიორგი ერისთავის გაყრა. ეს იყო პირველი ქართული საჯარო წარმოდგენა. ითვლება ეს დღე ქართული თეატრის აღდგენის დღეთ, ხოლო 19 საუკუნის 80-იანი წლებიდან უკვე მას აღნიშნავენ როგორც ქართული თეატრის დღეს და ტრადიციულად ყოველ წელს აღინიშნება ეს დღე. რა თქმა უნდა, წელსაც აღინიშნა, ოღონ წელს ცოტა ისე უცნაურად, ორი დღე, 13 და 14 იანვარს. 13 იანვარს მოხდა პრემიების გადაცემა, თეატრალური საზოგადოების ყოველწლიური პრემიების გადაცემა. 14 იანვარს კი გამართა ეს საზეიმო საღამო მესხეთში, ახალციხის დრამატულ თეატრში. ეს უკვე კულტურის სამინისტროს, კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ინიციატივით მოხდა, სადაც აღნიშნეს ქართული თეატრის 165 წლისთავი და ახალციხის თეატრის 140 წლისთავი. და აი ამიტომ აღნიშნა ახალციხეში. აი ამ ორ აღნიშნასაც მე ვიცი, რომ სხვადასხვა შეფასება მოყვა. ბატონო გოგი, თქვენც ქონდათ ამის შესახებ თქვენი აზრი. და აი 13-ში, როგორც უკვე გითხარით, თეატრალური საზოგადოების პრემიის წლის საუკეთესო თეატრალური ქმნილების გადაცემა მოხდა სხვადასხვა ნომინაციებში. ამ პრემიების გადასაცემად მუშაობს სპეციალური ჟიური, წელს იყო 7-კაციანი ჟიური, რომლის თავმჯდომარეც გახდა ბატონ ჯეირან ფაჩუაშვილი, სცენოგრაფი. ჟიური შემადგენლობაში იყვნენ რეჟისორი ნუგზარ ლორთქიფანიძე, მწერალი როსტომ ჩხეიძე, მსახიობი დავით თვალიშვილი, რეჟისორი თემურ აბაშიძე, კომპოზიტორი მიკა ოძელი და თეატრცოდნე მერაბ გეგია. მოდით ჯერ ვთქვათ, ვის გადასცეს ეს პრემიები და მერე თქვენ ეთანხმებით, არეთანხმებით, როგორ მოგწონთ ეს შეფასება და თქვენი თქვენეული შეჯამება 2014 წლის სეზონის. აი როგორც წლის საუკეთესო ქართულ პიესად აღინიშნა რეზონაჭყებიას სახლი ღრუბლებში, რომელიც მამუკა ტყებანაძემ დადგა ახლახანს მარჯანიშვილის თეატრის სხვენში. წლის საუკეთესო სპექტაკლი გრან-პრი გადაეცა დოიაშვილის სპექტაკლს ფსკერზე. 4 ადამიანი იქნა ნომინირებული: დავით დოიაშვილი, გიორგი უსტიაშვილი, კახა კინწურაშვილი, ნანა ბოთხუზი. წლის საუკეთესო რეჟისორული ნამუშევარი გაიყო პრემია ორად სოსონემსაძეს სპექტაკლისათვის დანტონი და გოჩა კაპანაძის ჯაყოს. აი ამ ორ დადგმაზე განაწილდა. წლის საუკეთესო შესრულებული მამაკაცის როლი ამირან შალიკაშვილს გადაეცა სპექტაკლში საქართველო ლამაზო და ქალის როლი ზაზა ლებანიძეს რობერტ სტურუას სპექტაკლში ასული. მეორე პლანის შემსრულებელი მამაკაცის როლი კოტე თოლორდავას სპექტაკლში რომეო და ჯულიეტა
და ქალის როლი მეორე პლანის რუსთავის თეატრის სპექტაკლში ანა შარვაძეს სპექტაკლი მერერა რომ სველია სველი იასამანი. ხლა ახალგაზრდა მსახიობი, მე არ ვიცი რატო არიან ჯერ ვაჟები და მერე ქალები, აი ამ დაბეჭდილი მე მგონი არასწორია, თორნიკე ბელთაძე თბილისის მუნიციპალური თეატრი გლობუსის სპექტაკლი შეშლილი წერილები პოპრიშინის როლი და ანა ვასაძეს მარჯანიშვილის სახელობის თეატრში სპექტაკლი ტოიბელე და მისი დემონი. ეხა სცენოგრაფიული ნამუშევარი, საუკეთესოდ აღინიშნა ქეთევან ნადიბაიძის ნამუშევარი სამეფო ოვნის თეატრის სპექტაკლში ტკივილი არის ახალგაზრდობა. ასევე გაიყო სპექტაკლისთვის შექმნილი საუკეთესო ორიგინალური მუსიკა, პრემია ორად გაიყო, ალექსანდრე თედიაშვილის სპექტაკლისათვის ჯაყო, აი ამ სპექტაკლისთვის შექმნილი მუსიკისათვის და ანა ქასრაშვილი მოზარდ მაყურებელთა თეატრის სპექტაკლისათვის ჩვენგველის დიდება. კრიტიკული რეცენზია. რეცენზიისთვის დაჯილდოვდა ქაკატონ ლელა ოჩიაური, ეს რეცენზია ეხებოდა დათა თავაძის სპექტაკლს ზამთრის ყაპარი და ციგნი თეორიული ციგნი მონოგრაფია, ეს ნამუშევარიც გაიყო ორად, გადაეცათ ვასილ კიკნაძეს ციგნისთვის მიახლოება საუკუნესთან და როსტომ ჩხეიძეს ციგნისათვის და სიყვარულის ასე მოთმენა, რომელიც ავქსენტი ცაგარელის ბიოგრაფიას ეხება. და გარდა ამისა თვითონ თეატრალური საზოგადოების პრეზიდიუმის პრემიები გადაეცათ თამას გოდერძიშვილს, რომელსაც მართლა ძალიან დიდი ყვაწლი მიუძღვის ქართული თეატრის წინაშე და ქალბატონ ლილი ფოფხაძეს, ლევან როხვაძეს, იმერეთის თეატრალური საზოგადოების განყოფილების თავმჯდომარეს, დემურ კოსტანაშვილს ქუთაისის მესხიშვილის სახელობის თეატრის სცენის მემანქანდეს და ანო ჯიქურაშვილს თეატრალური საზოგადოების ერთ-ერთ თანამშრომელს წლების მანძილზე გაწეული ღვაწლისათვის. აი ეს იყო ის ჯილდოები, რომელიც თეატრალურმა საზოგადოებამ გადასცა თეატრის მუშაკებს. მე დავიწყო. დაიწყეთ ბატონო ლაშა. უბრალოდ გულწრფელად რო გითხრათ, ჩემთვის უკვე მოსაბეზრებელიც კი ყოველ წელს წლის განმავლობაში რამდენჯერმე ერთი და იგივე ზე საუბარი, იმით უმეტეს, როდესაც ამ საუბარს შედეგი არ აქვს, იმიტომ რომ არაფერი არ იცვლება და მეორენაირად, როდესაც თეატრალურ საზოგადოებას ამ პრემიებს გასცემს ხოლმე, სულ შედაბეჭდილება მრჩება, რომ აი მილევადის პროცესში რო არის რაღაც ორგანიზაცია, ან ადამიანი აი ცალი ფეხი რო სამარეში აქვს უკვე გადადგმული და ერიდები მის კრიტიკას, იმიტომ რომ რამდენიმე დღე აქვს დარჩენილი სიცოცხლის, აი ესეთი შტაბეჭდილება მაქვს მე თეატრალურ საზოგადოებას. დავიწყოთ იქედან, რომ ცოტა არ იყოს გულზე მოსახვედრია და არასერიოზულია ორი მთავარი საკითხი, ერთ-ერთი მთავარი. ერთი ის, რომ ნებისმიერი თავმოყარე ორგანიზაცია ასეთ გაზეთს ქართული თეატრის დღეს, როგორც ჩვენ ორგვერდიანი, ოთხგვერდიანი, ორფურცლიანი თავმოყარე ორგანიზაცია ამას არ იკადრებს, რომელიც იჩემებს იმ რო და ხასოსმებს, რომ ისტორიული ორგანიზაცია ილია ჭავჭავაძის მიერ და ილია ჭავჭავაძეს არ უნდა აკადროთ, რო ხარ თავმჯდომარე თუ მოადგილე თუ ორგანიზაცია, რომელიც ამით თავს იწონებ ესეთი გაზეთი. მით უმეტეს კოტენინიკაშვილის გარდაცვალების შემდეგ პირდაპირ მე მაგალითად ძალიან შეურაცხყოფილად გრძნობ თავს, იმიტომ რომ გამოდის რომ და ასე ყოფილა, რომ კოტენინიკაშვილი ინახავდა, აკეთებდა ამ გაზეთს და ესე კი რა, ადამიანი აღარ არსებობს დღეს, სამწუხაროდ გარდაიცვალა და უნდა გაყვეს მას ეს გაზეთი თუ რა. პირიქით კოტენინიკაშვილსაც არ გაუხარდებოდა, დარწმუნებული ვარ 1500%-ით ის ფაქტი, რაც მოხდა წელს, რომ ამ კაცმა რაღაც ტრადიცია დატოვა და ჩვენ ვალდებულები ვიყავით, რომ ეს ტრადიცია უნდა გავაგრძელოთ. ლაშა, ჩვენ გვახსოვს უკაცრავად შეგაწყვეტინე გაზეთი, რომელიც იყო 150-დან 200 გვერდამდე ყოველწლიურად, აი ბატონი კოტე აკეთებდა ამას, კიდევ ერთხელ ახსენოთ, განათლოს მისი სული, ეს იყო მართლაც
მთელი წლის შეჯამება. აქ იყო ყველა პრემიერაზე საუბარი, რეცენზიები, აქ იყო ყველა საიუბილეო თარიღი, ყველა გასტროლი, ყველა ფესტივალი შეჯამებული, ყველა ახალი წიგნი, რაც კი გამოსული იყო ხელოვნებაზე. ასევე იმ ადამიანების გამოსათხოვარი წერილები მათ სადმე მიწმილი. წელს გარდაიცვა. ასე რომ მთლიანად იყო თითქმის მთელი სეზონის შეჯამება და სამწუხაროა რომ ბუნებრივია. მეორე მომენტი, მე ეხლა დავაფიქსირე ეს, რომ ჟიურის თავმჯდომარე იყო ბატონი ჯეირან ფაჩუაშვილი, რომელიც გახლავთ სცენოგრაფი. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ნებისმიერი კონკურსი სცენოგრაფიაში, მხატვრობაში, სახვით ხელოვნებაში, რო იყოს სადმე თუ გაგიგონიათ ჟიურის თავმჯდომარე ასეთ დარგში, რო იყოს რეჟისორი, ან მსახიობი, ან თეატრსოდნე, სადაც უნდა გადაწყდეს ძირითადად სცენოგრაფების, მხატვრების და ასე შემდეგ ბედი. რაღაცნაირად ეს მესამე წელია თან, მე მგონი ჯერათ და ჯერათ მუდმივი ჟიურის თავმჯდომარეობა, ესეც უნდა როტაციის პრინციპს უნდა ექვემდებარებოდეს, თუ გვინდა რომ დემოკრატიულობა დავიცვათ, თუ გვინდა რომ ინტერესთა კონფლიქტი არ იყოს, რაღაც არ მიეჩვიოს ხალხი ერთი და იგივე ადამიანებს, უნდა იცვლებოდეს ყოველწლიურად. შეიძლება ჟიურის რამდენიმე წევრში არის სხვაობა და ეს ფაქტია, რომ ყოველწლიურად ერთი ორი წევრი იცვლება. მე თუ ჩვენ ანა დანარჩენები მე მგონი ახლებია. ხო, იცვლება. მესამე ფაქტორი, რაც შეეხება ისე ჟიურის და ამ პრემიებს. ახლა ამას თვალი გადავავლოთ. წლის საუკეთესო რეჟისორებს, დადგმებს, პიესებს, მსახიობებს და ასე შემდეგ. ეს ხო არის სურათი 2014 წელს რა იყო საუკეთესო? ანუ ჩვენ გვიხატავს ეს პრემიები ერთგვარ სურათს. ეს არის პრემია საუკეთესო, მაგრამ არის თუ არა ეს რეალობა? უნდა უხაროდეს თუ არა აქ ზოგიერთ მსახიობს ეს მიღებული პრემია? იმიტომ რომ რამდენიმე ნამდვილად არის საკამათო და ჩვენ ვაძლევთ პრემიას ერთ ადამიანს, რომ ის ადამიანი ფიქრობს, რომ მე ესე იგი წლის განმავლობაში შემისრულებია საუკეთესო როლი, დამიდგამს საუკეთესო სპექტაკლი. ბუნებრივია, ეს ყველას უხარია, მაგრამ რეალურად ხო ეს არ არის ობიექტურობა? ეს ყველაფერი არის სუბიექტური. შეიძლება ვიღაცას დურუჯის მიერ გაცემული პრემია არ მოსწონს, ვიღაცას თეატრალური საზოგადოების. ამაში კამათი შეიძლება, მაგრამ მე ვერ დავასაბუთებ. შეიძლება ჩემი აზრი ძალიან კარგად გითხრათ, ვისე კუთვნის და ვის არა, მაგრამ ეს არის ამ ჟიურის გადაწყვეტილება და კი ბატონო. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, ერთადერთი რაც არის მთავარი, დროში არის აცდენილი აბსოლუტურად და ვერ ხედავს იმ რეალობას, რომელი რეალობაც არსებობს ქართულ თეატრში. აქ არის სულ სხვა თვალით დანახული. აი, როგორც შეესაბამება თეატრალურ საზოგადოებას, ზუსტად ისეა დანახული ქართული თეატრი. იმიტომ რომ რა გამოდის ახლა, რამდენი საინტერესო სპექტაკლი დაიდგა და ყველაფერი პრემიის მიღმა აღმოჩნდა. არც კი აღუნიშნავთ, ხო? ცოტა უცნაურია. მე ბუნებრივი არ ვეთანხმები, მაგრამ ეს ჩემი სუბიექტური აზრია. კიდევ ერთი რამ მინდა დავუმატო ლაშას ნათქვამს, მაკა უკაცრავად თუ. საქმე რაშია, იცით რომ როდესაც პრემიებს გასცემ სუსტ ნაწარმოებს, ეს თავისთავად უკვე თამაშის დაწევას ნიშნავს. ეს ნიშნავს იმას, პრემიისაც არ ამხოთ პრემიის, ა თვითონ თეატრალურ პროცესის, იმიტომ რომ შესაბამისად იმაზე ორიენტირებული რეჟისორი უკვე დაახოთ ისეთივე სპექტაკლს გაჩვენებს მომავალს და იმედიც ექნება რომ პრემია მიიღოს. თორე სხვანაირ შემთხვევაში მართლა ლაშა მართალია, ძალიან ბევრი ისეთი სპექტაკლები იყო, რომელიც მაგალითად აი ამ სიაში არც ერთი არ მოხდა და ძალიან სამწუხაროა ეს. და ამიტომ პრემია უნდა ასახავდეს თვითონ პროცესს და აქედან და კიდევ ერთი რაც თავარია, აუცილებელი ხომ არ არის პრემია გავცეთ, ეს ვიღაცამ ხო არ დაავალა, ხო არ დაავალდებულა. არსებობს კონკურსები, სადაც პრემიები არ გაიცემა. იყო მაგრამ რამოდენიმე შემთხვევა არსებობს. ნომინაციაში არ გაიცემა. და რა შეეხება ნომინაციებს, კიდევ ერთი უნდა ვთქვა. ამდენი ნომინაცია არასდროს ქართულს არასდროს არ ქონიათ. ესე იგი შესაბამისად თანხა მეტი იყო და შეიძლებოდა უფრო ნაკლები პრემიები გაცემულიყო და უფრო მეტი. ახლა მაგალითად მე ვიცი რომ მსახიობს გრიბოს თუმანი, რა ქვია, ვასვაბაშიძის თეატრში შეხვდა 300 ლარი. როგორ შეიძლება ახლა გრან პრის იღებდეს ადამიანი და ეს იზომებოდეს 300 ლარით? ეს ცოტა უხერხულია. ეს განაცხადა ალბათ აი ამ 4 ადამიანზე. კი, 4 ადამიანზე, მაგრამ თვითონ ხომ ასე აიღო. და კიდევ ერთი, კიდევ მნიშვნელოვანი ისე, რომ თუ ესეთი ამდენი საშუალება აქვს თეატრალურ საზოგადოებას, ანუ მას კი არა აქვს ეს არის მერიას გაცემული, ალბათ საჭირო იქნებოდა, რომ რაღაცა შემჭიდროებული რაოდენობის პრემიები გაცემულიყო, უფრო მნიშვნელოვანი ყოფილიყო და
უფრო აი მაგალითად მე არ მესმის რას ნიშნავს რეჟისტურაში ორი პრემია. Ну რა, ну ორივე კარგი იყო, თუ როგორ ერთნაირად კარგი იყო, თუ ერთნაირად ეს გამოდის. Ара, ну ეხა ეს ყოფილა შემთხვევები, როცა გაყოფილა ამ თვალსაზრისით ვერ შეეკამათები. Ну გაიყო ჟიურის ხმების რაოდენობა და ამიტომ ისეს ორ სპექტაკლს ეხა სწორი იყო ეს გადაწყვეტილება ეს თანხმები. ჟიურის ხმები ვერ გაიყოფოდა, მაკა ერთი წუთი. ჟიურის ხმები ვერ გაიყოფოდა, იმიტომ რომ მერაბიეგი არ ესწრებოდა სათაშორის და ეს ოთა რთულია არ ესწრებოდა, ამაში რატო იყო ჟიურიში თუ არ ესწრებოდა? აგერ წერია, რომელიც არ ესწრებოდა ბოლო შემაჯამებას ხდომა, სანუ მერაბიეგია არ მიუღია მონაწილეობა. მე კიდევ ერთი პრეტენზია მაქვს ამ შემთხვევაში და ეს წელს პირველად არ მოხდა, რომ ჟიურის წევრი აი ზუსტად ის რაც უნდა ხდება პრემირებული იმ ჟიურის მიერ, რომლის წევრიც ის არის. ეს უბრალოდ ამორალური, აი პირდაპირ ვიტყვი, არ შეიძლება ხახნო ესეთი რაღაცა. შენ წარდგენილი ხარ და ხარ ნომინანტი, მაშინ არა გაქვს უფლება რომ იმ ჟიურის წევრი იყო? მე რა ვთქვა, აქ იყო ლაპარაკი იმაზე, რომ არ ესწრებიან ხოლმე კენჭისყრას, როდესაც რა სისულელი ეს მე თუ მკითხა და ეს ყოვლად დაუშვებელია და უბრალოდ ეს აღარ უმტრო. ერთხელ იყო შარშან იყო ჟიურის წევრს მისეს საუკეთესო კრიტიკაში, ეხა ისევ გაყვეს და ბატონ ვასოკიკნაძეს და ჟიურის წევრს. შეიძლება ეს ციგნი მართლა ძალიან კარგია და ღირსია პრემიის, მე იმას კი არ ვამბობ რომ არ არის ღირსი, უბრალოდ არ შეიძლება იყოს ჟიურის წევრი და თან იყო პრემირებული ამ. და ჩვენ მაშინ ვთქვით, რომ თუ ადამიანს უნდა წარადგინოს თავისი ნამუშევარი, უნდა უარის თქვა ჟიურის წევრობაზე, შეელიოს ან იყოს ჟიურის წევრი და მაშინ არ წარადგინოს. რა თქმა უნდა, ისი ნამუშევარი. მე კიდევ მე როგორც მახსოვს და ამ შემთხვევაში მართალია აბსოლუტურად როგორც ხემძღვანელი დიმიტრი ხვთისიაშვილი ზერთ მაყურებელთა თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმაც გააკეთა განცხადება, რომ ანუ წარდგენილი თეატრიდან იყოს სხვა მსახიობები და იგივე სპექტაკლში მისცეს სულ სხვა მსახიობს. ჯერ ერთი ეს აგდებს ერთგვარ შუღლს კოლეგებს შორის და რა გამოდის, რომ აი მე წარვადგინე ხელმძღვანელმა ეს მსახიობი, იმიტომ რომ თეატრში ხო რაღაცა შეიკრიბა ხო საბჭო შიდა და გადაწყვიტა, რომ წარედგინა ესა თუ ის მსახიობი. შენ მოდი ხარ ჟიური და ამაც წარდგენილ მსახიობებზე ამბობ უარს და ასახელებს სულ სხვას გამარჯვებულად. ნამდვილად არ არის ეს სწორი, ჯერ ერთი პროცედურულად არის დარღვევა, იმიტომ რომ ვინც არის წარდგენილი, ის უნდა განიხილო. შენ ესე ჩათვალე, ეს არის უკეთესი, მე მგონი ეს თვითონ არის წესდების დარღვევა. და არასწორია. ხო არ გადავიდეთ თვითონ, იმიტომ რომ გამოგვივარო. მთლიანად მიუძღვენით მთელი გადაცემა ამ. დიახ, ხრაშიც ვეწინააღმდეგებით. აი ხა თქვენეული შეფასება. მე და გავიყოთ მაშინ და ვიტყვი, მე უბრალოდ საერთაშორისო ასპარეზზე ქართულ თეატრის შესახებ ვიტყვი ორ სიტყვას გასულ წელს 2014 წელს. მე ვფიქრობ, რომ ამხრივ იყო წარმატებული 2014 წელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართული თეატრი გავიდა საზღვარგარეთ. დავიწყოთ იქედან, რომ მთავარი თეატრებით მარჯანიშვილის თეატრი ამხრივ ყოველ წელს აქტიურია, მაგრამ წელსაც იყო განსაკუთრებით აქტიური. მათ რამდენიმე გასტროლი ჰქონდათ გერმანიაში, ჩინეთში და საერთოდ ეს წელი დაგვირგვინდა ისრაელში. ისრაელში ტარტიუფი ჰქონდათ წაღებული, როგორც გენებოთ გერმანიაში, ტურნე ჰქონდათ მთლიანად და შემდეგ ჩინეთში. საერთოდ ეს წელი დასრულდა ესე. ანუ პეკინის ოლიმპიადაზე რომ მოხდა ქართული თეატრი და სამი ქართული თეატრი მონაწილეობდა ამაში, ეს არის ამ ჩვენი თეატრისთვის ძალიან დიდი წარმატება და გამარჯვება. ეს იყო დავით დოიაშვილის სპექტაკლი მაკბეთი, ეს იყო ბესო კუპრეიშვილის ჩემი ჰამლეტი და მესამე ლევან წულაძის როგორც გენებოთ. ასევე ძალიან აქტიურია ამხრივ თვითონ მუსიკისა და დრამის თეატრიც, იმიტომ რომ ძალიან ხშირად დადის გასტროლებზე და ახაც ავსტრალიაში მიდიან და დოიაშვილის სპექტაკლებს აქვს დიდი გასტროლები. მოხდა ძალიან
საცხოვრებელი ფაქტი. და ისწორენ ასევე დასადგმელად სპექტაკლებში. კი, და წარმატებითაც ახორციელებს ამ დადგმებს. ეს უკვე სამწუხაროდ ქართულ თეატრის მონაპოვარი არ არის, მაგრამ ჩვენ მაინც გვიხარია, რომ ქართველი რეჟისორი დგამს ამას. თუმცა პროდუქცია მაინც არის უცხოური. შემდეგ მოზარდ მაყურებელთა თეატრი, რომელიც ალბათ რამდენიმე ათეული წელია საზღვარგარეთ არ გასულა, წელს ორ ფესტივალში მონაწილეობდა, პეტერბურგში ციხმენ და ბრესტის ფესტივალზე დათათავაძის ზამთრის ღაპარი ჰქონდა წარმოდგენილი. ასევე ბრესტის ფესტივალზე მონაწილეობდა ფოთის თეატრი, რეგიონის თეატრის ესეთი აქტიურობა, ესე ძალიან სასიხარულოა და გორის თეატრიც, რომელიც წლების განმავლობაში არ იყო საზღვარგარეთ წასული, მათაც ჰქონდათ გასტროლები ასევე. რეგიონის ფესტივალი არ დაგა. რაც თავარია თუმანიშვილის თეატრი, წელს მართლაც ძალიან დიდი წარმატება ჰქონდათ, როგორც ჩვენ გავიგეთ და პრესას გადავხედეთ. ცხოველების ფერმა, მაყურებლის დასწრებითაც გამოირჩეოდა და თუმანიშვილის თეატრისთვის ახლა არ არის ახალი ედინბურგის ფესტივალზე წასვლა, მაგრამ წლევანდელი წელი ამ ხრივ იყო გამორჩეული და ძალიან მიხარია. ხო, კოპროდუქცია იყო და საერთოდ კოპროდუქციებმა ძალიან იმატა. ახმეტელის თეატრი იყო რამდენიმე საერთაშორისო ფესტივალზე და ძალიან აქტიურად არის ჩაბმული ამ საერთაშორისო ფორუმში. კოპროდუქცია ჩაგერთვები აუცილებლად უნდა აღნიშნოს, ეხა მიდის იანვრის ბოლომდე რამდენიმე სპექტაკლი იქნება და გირჩევთ მაყურებელს, რომ წახვიდეთ და ნახოთ. ეს არის ლევან წულაძის მიერ იტალიელებთან ერთად დადგმული შეშლილის წერილები, არაჩვეულებრივი სპექტაკლია, მე ფესტივალის შოუკეისის დროს ნახე თუ იმაში შოუკეისის საერთაშორისო ფესტივალს. ხო, კიდევ არის პრემიერა, რომელიც დაიდგმება ეს ავსტრიელი დრამატურგი თქავს რუსთაველის თეატრში სპექტაკლს, ქვია სანახაობის შემქმნელი. ხო, მოკლედ საერთაშორისო ასპარეზზე ქართული თეატრი საკმაოდ აქტიურად მონაწილეობს. და მნიშვნელოვანი თეატრალური პროცესი, მოვლენები რაც გამოყოთ, ნუ ორი ფესტივალი. გრიბოდოვის თეატრი, ხო, ეს თვი და მე აღარ გამიგზელებია ამ ორი ფესტივალი, რომელიც ესე იგი ოქტომბერში, ნოემბერში, ესე იგი მთელი თეატრალური საზოგადოება ნახა მინდა სპექტაკლები, რამდენიც მეგოდი ხანი არ ვნახეთ, ესე იგი ორი ფესტივალი. კი, თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი და ფესტივალი საჩუქარი. მნიშვნელოვანია ის, რომ წელს დაიბადა სამი ახალი ფესტივალი. კომედიის ფესტივალი გორში, რომელიც გორის თეატრის ორგანიზებით ჩატარდა, მონოპიესების ფესტივალი ბათუმში და ასევე რაღაც და სამეფო უბნის თეატრში დეკემბერში ჩატარებული სასტიკი თეატრის დღეების ფესტივალი, დრამატურგიის ფესტივალი, ხო, მაგრამ ესეც რაღაცა ფესტივალი იყო, ფესტივალი უფრო ვიდრე თეატრი. და კარგია, რომ ეს გაჩნდა. ხო, კიბოთან დაგვიანებული კრიტიკოსი დავით ბუხრიკიძე. მე მოგესალმებით ყველას ერთად. მაყურებას ინდო ფოსტს მენესაც და თქვენც. რა ვიცი, განაგცეთ თუ როგორ? განაგცეთ. ხო, აი ფესტივალის თემას განაგცეთ. ლაშამ და გოგი მას აღნიშნა, რომ ორი ფესტივალი მასაფუფუნება, ისე პატარა 3 მილიონიანი ერისთვის. ფუფუნება, მაგრამ ძალიან ძნელია. ეს შემთხვევა, როცა კონკურენცია მხოლოდ ხელს აწლებს, ასე ვქოთ, თეატრალური ფესტივალების კონკურენცია მაყურებას მხოლოდ. განავითარებს მის ესთეტიკურ გემოვნებას და მის შეხედულებას. მე მგონი გეოგრაფიის გაფართოება ბოლო წლების განმავლობაში სწორედ ამ ორი ფესტივალის ხარჯზე მოხდა. ჯერ პირველად, რა თქმა უნდა, თბილისის საერთაშორისო ფესტივალი, რომლის დირექტორი და დამფუძნებელი ერთ-ერთი არის ეკამაზმიშვილი და მის სამსახურებაზე და მეორე ქეთის დოლიძის ფესტივალი, ასევე მის ქართულმა შოუკეისმა. რასაკვირველია, ჩამოდის ბევრი სტუმარი. ამანაც ძალიან ბევრი რამ განაპირობა და გარდა ამისა ბევრი პროდიუსერი ჩამოვიდა. მე მახსოვს მაგალითად ვეშის ფუკ და ზაახვით 40 პროდიუსერი იყო მაკბეთის პრემიერას, ამდენი პროდიუსერები და ესე მე არ მახსოვს დიდი ხნის განმავლობაში ასეთი სტუმრიანობა. თავისთავად ეს ურთიერთობა ბადებს თუ ერთი კოპროდუქციებს, რომელზეც თქვენ საუბრობდით და იმ ჩართულობა საერთაშორისო პროცესებში, რასაც თქვენ მოკლებულად სამწუხაროდ, აი 90-იან წლებში, რომელიც თქვენ ფაქტიურად გავიათ ომისა და შიმშილებს და რომელიც ამოგდებული იყო ჩვენი თქვა თეატრალური პროცესები და რაღაცნაირად ეხა მისი დაწევა ხდება. და მიხარია, რომ ასე არის, საკურველი ეს გაგრძელდება და იმედია ეს ორი ფესტივალი ისევე რაღაცა თანაარსებობისა და მშვიდობიანი თანაარსებობის პირობებში ასევე მოგცემს საინტერესო შედეგებს.
კი, ორივე ფესტივალი წელს მაღალი ხარისხით გამოირჩეოდა. აუცილებლად ესეც უნდა აღინიშნო სპექტაკლების თვალსაზრისით. ხარისხის არაერთი საინტერესო და გეოგრაფიული თვალსაზრისითაც ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან იყო ეს სპექტაკლები წარმოდგენილი, ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც, ორივე ფესტივალზე ვამბობ. ძალიან საინტერესო ორი ფესტივალი გვაჩუქეს წელს ქალბატონმა კაკაბაძემ და ქალბატონმა ქეთიდორიძემ და მათ მინდა ამისთვის დიდი მადლობა გუთხრა. მეც ვუერთდები. ალბათ ეხლა ფიქრობდი, აი როგორ შეიძლება წლის შეჯამება და ალბათ თეატრების სპექტაკლებს რო გადავხედე სხვადასხვა საქართველოს რამდენი თეატრია და თბილისში. წელს რაღაც აქ რომ მოვდიოდ ფიქრობდი რომ წელს არ იყო კარგი სეზონი ესეთი ის მაგრამ აი ხა რომ გადავხედე იცი რეპერტუარს და თვითონ სპექტაკლს მაინც გამოვარჩევდი თუნდაც სამეფო უბნის თეატრში წელს დათა თავაძემ და გარეჩოვლებრივი სპექტაკლი კი არის ახალგაზრდობა ბროკნერის მარტივად დიახ თვლი რომ ერთ-ერთი საუკეთესო სპექტაკლი და მინდა აღნიშნო და დიდი იმით რომ დათა თავაძე წლიდან წლამდე იზრდება როგორც რეჟისორი და ეს ძალიან სასიხარულოა ჩვენთვის ყველასთვის იმათთვის ვინც ვიხვდით ქართულ თეატრში თუ გვიყვარს ქართული თეატრი ეს სრულად ახალგაზრდა ადამიანია 26 წლის არის მგონი თუ არც კი და უკვე მესამე სპექტაკლი დადგა და უკვე ესეთი განაცხადი გააკეთა და ძალიან მიხარია და იგი სხვა შორის ხშირად დადის საზღვარგარეთ დათას ფესტივალებზე და საკმაოდ წარმატებით. ასე რომ როგორც დრამატურგის პიესაც იგმება ეხლა. ეხლა და გამოიმარჯვა კიდევაც მისმა პიესამ როგორც დრამატურგის. და ჩაგეცები მე დათას თხოვე დღეს მოსლა უთხარი რომ მინდოდა აი იმ ფესტივალზე საუბრად, აი სასტიკი თეატრის დღეები რომ ჩაატარეს გარდა ამისა 13-ში დათა მიემგზავრება გერმანიაში, სადაც პოლონელი რეჟისორით გამსაინსტორეთ მის პიესას დედა ომი მინდოდა ამაზეც ეთქვა დრამატურგის კონკურსი გამარჯვებული ხო ერთ-ერთი კი ესა გოგი იყო მანანანთაძის კონკურსი თუმანიშვილის სახელობის ფონდის პაპკესთან ერთად რომ ჩატარდა ეს არა ეს თათუბარიშვილის ფონდის მოწყობილი არ იყო ეს იყო სპეციალური პროექტი რომელიც გააკეთა ავსტრიელმა რეჟისორმა და კრისტიან პაპკემ და ამას ქვიოდა საზღვრებს გარეშე კარეთ. სადაც მთავარი თემა იყო ადამიანთა და სხვა ერის ადამიანთა ცოცხლის. არ მოფოქტოვანშვის ფონდის ჩართული იყო ამბენად. ერთად გააკეთა კულტურის სამინისტროს დახმარებით. კულტურის სამინისტრო იყო ჩართული, მაგრამ ფონდი არ მონაწილეობდა. აქ იყო ეს პროექტი იყო, რომელიც ჩაატარა თვითონ მან ის იყო მისი და იმედის გორლიც ციტაო არის ქალაქი რომელიც არის სამი ქვეყნის საზღვარზე პოლონეთის, ჩეხეთის და გერმანიის და გერჰარტ ჰაუპმანის სახელობის თეატრი პოლონელ რეჟისორით გამსმის ამ პიესას და ეს თეატრი ესე იგი იმდენად საზღვარზე ყოფილა რომ სამივე ქვეყნის კულტურის სამინისტრო კურირებს აი საინტერესოა და ასევე ბასა ჯანეკაშვილი მედის ბრანდებოში. წითელი ხიდივით ყოფილა ჩვენ. ხეთ ასე ესეც მნიშვნელოვანი მოვლენაა. ეს ორი გამარჯვებული კიევში ტარდება დრამატურგის ფესტივალი ახალი დრამა და ლაშა ბუღაძის პუტინის დედა და ბასა ჯანეკაშვილის ომობანა არის საქართველოსთან წარმოდგენილი ამ ფესტივალს. და გასულ წელს კიდე ორი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა, გაიხსნა ორი სახელოსნო თემურჩხეიძის და გოგი ალექსი მესხიშვილის. და გოგი ალექსი მესხიშვილის და რაც თორია თემურჩხეიძე იყვანს დრამატურგებს ასევე აი ამ სახელოსნოში ორწლიანი უფასო სწავლება ხდება აქ და აი ეს დარგიც ალბათ წამოიწევს უფრო მნიშვნელოვნად. მაკა, ეხა შენ რა სპექტაკლები გაგახსენდა? გამახსენდა, აი ესე მიუყვები ეხა ესე მახსენდება უცბად. აუცილებლად მინდა აღვნიშნო მოზარდ მაყურებელთა თეატრის ბღებრიშვილის მიერ დადგმული სპექტაკლი. აი მე რა ქვია გამახსენეთ ბღებრიშვილმა რო სამეფო ძროხა? სამეფო ძროხა. არა, ბღებრიშვილს არ დავა. არა, გურამჩიკა ბრეგაძე. აი მე სამეფო ძროხა ბრეგაძე. ნუ რაც თავარია სპექტაკლი გამახსენდა თავი. კი, გამახსენდა თავი. ბოდიში რეჟისორს არაუშავ. ბოდიში ხო, ბოდიში მდა მოხადო.
ალბათ აუცილებლად აღნიშნავ ასულნი რუსთაველის თეატრში. რუსთაველის თეატრი ამ დროს არ გვანებივრებს ბევრი სპექტაკლით, მაგრამ სამაგერს ხარისხიანი სპექტაკლი დაიდგა წელს ხარისხის კონსერტზე. პოლიკარპე კაკაბაძის მიხედვით რამდენიმე პიესა არის, ძირითადად იქ არის სამი ასული და ესა კახაბრის ხმალი და კიდე ერთი ესა ყვარედან არის რაღაც ციტატები კი აღებული. მარჯანიშვილის თეატრში აუცილებლად აღნიშნავ, აი უკვე თქვია კოპროდუქციას შეშილის წერილები. სამწუხაროდ მე ჯერ არ მინახავს და წინმელის ეს სიამოვნება ბესოკუპრეიშმა დიდ სცენაზე მიდის ახალი ონიანთან ერთად. დიახ მე ვნახე. აი შეიძლება ლაშამ ისაუბროს, მაგრამ ვიცი რომ ძალიან კარგი სპექტაკლია და აღნიშნის ღირსია. ფაუჩი მაკა მე მოგაჩვენებდი მოჩვენებებს. ხო, მიშა ჩარკვიანის მე მგონი საინტერესო იყო ჩარკვიანის მოჩვენებები, რა თქმა უნდა, პრემირებული და მაგრამ ზამე მაგალითად ბეჩავიც ძალიან მომეწონა მიშა ჩარკვიანის დათო გაბუნიას პიესა სამეფო უბნის თეატრში. კი, ძალიან სიმპათიური და ესეთი სპექტაკლი იყო გეთანხმები. მაკბეტი ქუთაისში და ბათუმის მაკბეტი და ბათუმის მაკბეტი. ნუ ახლა ჩამოთვალოთ ბევრი არ არის. რიჩარდი ავთო ვარსიმაშვილის იმაში ალბათ ისევ მუსიკალური დრამის თეატრში ეს ფსკერზე, რაც პრემირებულია როგორც გრან-პრი და აბსოლუტურად ვეთანხმები, ძალიან საინტერესო კონცეფციაა და ძალიან თანამედროვედ გადაწყვეტილი სპექტაკლია მე ვთვლი. დამეხმარეთ კიდე რომ რამე არ გამოგვჩეს რეგიონებში. ნუ ქუთაისში აღნიშნეთ მაკბეტი, ბათუმშიც დაიდგა მაკბეტი, ისევე ანდროვენ უკვე ძალიან საინტერესო სპექტაკლები თუნახავენ მე. მე ვნახე წინა სეზონის არა. დავით ღებიშვილმა ჰამლეტი დადგა და პოლონელმა რეჟისორმა დარიუ შეზერსკიმ დადგა სპექტაკლი, რომელიც მე არ მინახავს და ამიტომ ვერაფერს ვერ ვიტყვი. და ახლა განახორციელეს კიდე პატა ციკოლიამ კალიგულა დადგა. ბათუმ დადგა ალუბლის ბაღიც მე მგონი. ხარ ეგ ალუბლის ბაღი ეს წინა წელს იყო. სხვა ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობს ახმეტელის თეატრი. ძალიან ბევრი სპექტაკლი ქონდა ამ სეზონზე წარმოდგენილი, პრემიერები. ბევრი კოპროდუქცია, ბევრი კოპროდუქცია იყო, ზოგი ძალიან საინტერესო იყო სპექტაკლი. პოლიცია წელს იყო. წელს იყო, ხო? აი ძალიან საპოლონელი რეჟისორის მიერ. პოლიცია, ჰამლეტიკა. ჰამლეტიკა. მე მორგან ნარდის იტალიელი რეჟისორი და დრამატურგი და ქორეოგრაფი მორგან ნარდი, რომელიც თვითონ შეხვდა. კი, ჰამლეტიკა ძალიან საინტერესო სპექტაკლი იყო. და ბოლოს იმერული ესკიზები ახლა ბოლოს. იმერული რეკვიემი. ხო. რეზოკლდიაშვილის პიესა. ესკიზები თან სავსეკი. მართალი. ესკიზებს უპროგა. რეკვიემი ამდენს იმერული შეიძლება. იმერული რეკვიემი. რეკვიემი. იმერული რეკვიემი რეზოკლდიაშვილი რეჟისორი ირაკლი გოგია. დიახ. სულ ცოტა ხნით შევასვენოთ ჩვენი მსმენელი და ზარი არ არის, პატარა ფრაგმენტი ასულნიდან ზაზა ლებანიძეს გადაეცა პრემია ქალის როლის საუკეთესო შესრულებისათვის და მოდით აი პატარა სამწუთიანი ფრაგმენტი მოვისმინოთ ამ სპექტაკლიდან. Simartelen Olenaze utskho Aravises me Aravis Veravis Veravis ისე რა საოცარი რამა სიცრუე აი ტყუილი სადაც გინდა წაი ყველა დედა ენასავით მოგისმენ იგი რა საჭიროა რა საჭიროა სი მარსელე სი ამდაბილოვით ვიცხოვრო დიახ დიახ სიცრუე დედა ენაში სიცრუე დედა
მაძალე, მაძალე. რა? თუ შეგაწყვეს რომ სიცრუეს ამბობ. ხო, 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 როგორ მოგისმენაცია? ასე გიწევენ? უფრო მოგისმენენ და დაგიჯერებენ. აბა, უფრო. დაგიჯერებენ კიდეც. არა, არა, არა. ამოუცნობია ხალხის ბუნე. ხალხის ბუნება ვინაცნი. გუგოპა, მე აღვსნი ხალხის ბუნებას, მივიდივარ. აცამე. ბავშვო, წადი საქმეს მიხედე. წავედი ხო, წავედი. იცი. წმინდანებს მოწამებრივი სიკვდილი შვენით. კიდე ერთი ტენდენცია მინდა გამოვყო, რა ძალიან მახარებს ასევე, ну, უფრო მეტად ამას მუსიკალური დრამის თეატრი, ბატონ დავით დოიაშვილი, მარჯანიშვილის თეატრი ბატონ ლევან წულაძე და სამეფო უბნის თეატრი ახორციელებს. ისინი ძალიან ხშირად ახალგაზრდებს ადგმევინებენ სპექტაკლებს. აი, ძალიან ბევრს და ეს ინდენი პრემიერა მართლაც მარჯანიშვილის თეატრში და დოიაშვილი ყოველ ორ კვირაში ერთხელ არის აი ამ ახალგაზრდების მიერ დადგმული სპექტაკლი. ხა ზოგი გამოდის, ზოგი მეტნაკლებად წარმატებულია, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ეძლევათ მათ საშუალება რომ იმუშაონ. ეს არის ყველაზე მთავარი. შენერი სპექტაკლი იყო კავკას პროცესი. კი, კუპრავა. სამწუხაროდ მე ვერ ნახე და ამიტომ ძალიან ცუდია რომ ვერ. კუპრავასი, დიახ. თემოკუპრავას. თემოკუპრავას სპექტაკლი. მართაც ძალიან კარგი სპექტაკლი. საერთოდ ბევრი სპექტაკლი დაიდგა წელს ახალგაზრდების მიერ ამ სამ თეატრში, რომელიც შეიძლება გამოიყოს და ითქვას, რომ აი საინტერესო თაობა მოდის, როგორც ახალგაზრდა რეჟისორების, ასევე ახალგაზრდა მსახიობების, რომლებიც ჩანან ამ სპექტაკლებში. დიახ. კიდე რა, აი რაღაც კარგიც მოხდა, ხო, გასულ წელს? კი, ბუნებრივია და ჩვენ ამ დადებით მხარეებზეც ვისაუბროთ, ანუ თუ დავყოთ ესე ნაწილებად და მიმართულებების მიხედვით, თეატრალური მოვლენები აღნიშნეთ, ეს ფესტივალები, ახალი ფესტივალების გაჩენა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ორი სახელოსნო, რომელიც შეემატა ქართულ თეატრს და მოაბა კულტურის სამინისტრომ ამას როგორც იქნა თავი და ძალიან აქტიურად ფუნქციონირებს და მათ აქვთ საჯარო ლექციები და რაც ყველაზე კარგია, საჯაროა ეს სტუდია და სახელოსნო ყველასთვის. შეიძლება იქ ლექციაზე არ დაჯდე, არ დაესწრო, მაგრამ ამ ყველაფერს იწერენ, ვიდეო გადაღება ხდება და შემდეგ ჩვენ ხელ ჩვენთვისაც არის ხელმისაწვდომი რიგითი მოკვდავებისთვის. ჩავთავთ ვებ პორტალ YouTube-ს და შეგვიძლია მასზე ნახოთ ეს ატვირთული ვიდეო ჩანაწერი და არის ძალიან კაი და ლევან ბერძენიშვილის ლექცია იყო ერთ-ერთი საუკეთესო, რაც კი მომისმენია ლექციებს შორის. რამდენიმე ლექცია იყო. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაემ იმერეთის თეატრალური ფესტივალი ჩატარდა. აღდგა რამდენიმე ხნის განმავლობაში არ ტარდებოდა და თოჯინების თეატრები.
ყველაზე მიტოვებული ჩვენგანაც კი და მე ძალიან განვიცდი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ძალიან ცოტას ვწერ. ჩვენ ალბათ ერთი გადაცემა უნდა დავუკვირდეთ. ამ მიმართულებას, იმიტომ რომ მე თავს დამნაშავედ თვლი ვაღიარებ ამას საჯაროდ, რომ არ ვწერთ ხოლმე თეატრცოდნები და განსაკუთრებით მე თოჯინების თეატრებზე. იგივე შენობა არ აქვს თბილისის თოჯინების თეატრს და შენობის გარეშე ის თვეში ერთხელ ერთ პრემიერას თავაზობს და მაყურებელი ყავს საბედნიეროდ. რამდენიმე საინტერესო სპექტაკლი დაიდგა იქ და იავნანამ რაკმე მინდა გამოვყო ნიკა საბაშვილის სპექტაკლი, ერთ-ერთი საინტერესო სპექტაკლი იყო. ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა თეატრს არ აქვს შენობა და ერთი წამით არ გაუჩერებია ამ თეატრს ფუნქციონირება და სპექტაკლებს მართავს ხანსად, ხანსად იქ ჩადიან რეჟისორები, ესო კუპრეიშვილმა გამოუშვა ეხლა სპექტაკლი. ქუთაისის თოჯინების თეატრი ძალიან აქტიურად მოღვაწეობს და ჩვენ საბჭოს წევრებს ხშირად გვეძახიან და ჩავდივართ და საინტერესო სპექტაკლები ხორციელდება იქ. ასევე დიდი არეულობა იყო ბორჯომის თოჯინების თეატრში და საბედნიეროდ ახლა უკვე დაალაგდა იქ. შაკო გოგოლაძე დაინიშნა სამხატრო ხელმძღვანელად და ეს ახალგაზრდა ყმაწვილი რეჟისორი წარმატებით უძღვება, იმიტომ რომ ეხლა გავიგე დღეს დირექტორს ვესაუბრემ, სატელეფონო საუბარი მქონდა და ჩაუტარებიათ მსახიობთა შერჩევა და რამდენიმე ახალგაზრდა მსახიობი მიუღიათ თეატრში და ეს ამ თეატრისთვის ძალიან კარგია, რომ გარანტიას გვაძლევს იმის და იმეც გვიჩენს, რომ მომავალში საინტერესო სპექტაკლები დაიდგმება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფოთის თეატრს აქვს უკვე ახალი შენობა. ესეც 2014 წელს. ესეც მომავალ გასულ წელს მოხდა. და გაიხსნა ახალი თეატრი, რკინის თეატრი. რკინის თეატრი დავით ღულაძემ ახალი სივრცე შეემატა ქართულ თეატრს. აბსოლუტურად დაფინანსების გარეშე დაფინანსებაზე მინდა გადავიდეთ და ერთი ძალიან უარყოფითი ტენდენციაც უნდა თქვა ახლა, ეს არის ის, რომ თეატრებს წელს არავის არ მოემატა დაფინანსება, დარჩა ზუსტად იმ დონეზე, რამდენიც ჰქონდა სამხატვრო ხელმძღვანელების ძალიან კატეგორიული თხოვნის მიუხედავად. დაფინანსების საკითხი. ესე იგი ვერ ვითარდები, სახელმწიფო ვერ ვითარდება? სახელმწიფო ვითარდება, მაგრამ თეატრები თავის ადგილზე არის, ესე იგი კულტურის სამინისტრო ვერ ვითარდება იქამდე, რომ თეატრებს დაფინანსება დაუმატოს. მუნიციპალურ თეატრებსაც მოეხსნა დაფინანსება. არა, მოხსნით არავის არ მოეხსნა, მაგრამ აი ხა დღეს 20-30000 მაინც უმატებდნენ ყველაზე წაქცეული თეატრს და ყველაზე წაქცეული ხელისუფლება. აი მაგათ იგივე თუმანიშვილის თეატრმა მოითხოვა და დამატება დაფინანსების და უარი მიიღო კულტურის სამინისტრო და რაც შეეხება ის, რაც მაკამ ახლა მითხრა ხაზინაზე, მე მაგას თეატრების საერთოდ ხაზინაზე გადატანა. საერთოდ არა, ყველა ამ დაწესებულების, სიპების და აიპების მიმა ხაზინაზე რა არის, უბრუნდებით ისე ძველ დროს? ეს იმას ნიშნავს, რომ ეს დაგვიანებ აძნელებენ პროექტების დაფინანსებას, იმას, ნუ რა არის, რა უბედურება, ამას ვერ ფიქრობენ ესე. ესე იგი ეს იქნება ის, რომ დაგვიანდება ხელფასები, არ შესრულდება პროექტები, ვერ განხორციელდება სპექტაკლები, ან ვერ გახორცება დროულად თავისთავად ეს ასაკობრივი. ეს რა მოიგონეს ისე? ისე როგორც ადრე იყო დათო, ზუსტად ისე გააკეთეს. ერთ-ერთი მონაპოვარი რაც იყო თვითაფინანსებაზე და თეატრების არსებობა, ეგ იყო მათი ჟანგბადი ნამდვილად, იმიტომ რომ შეუძლებელი იქნებოდა მას სახელმწიფოს რაც ქონდა განკარგა. მარდებოდა ისე თეატრი. მაგრამ ის არენდებით ბიუჯეტზე ვერ ცხოვრობს, ვერც ერთ სახელმწიფო თეატრი, მათ შორის რუსთაველის თეატრი, რომელსაც კარგი დაფინანსება, კარგი პირობითაც 3 მილიონი აქვს მართალია, მაგრამ საქმედაში კიდე აქ ერთ საკითხი დგას სერიოზულ, ვიდრე თვითონ სახელმწიფო არ გაზრდის კულტურის დაფინანსებას იმდენივე, როგორც იყო შარშა 0.95 მეასედი არის საქართველოს ბიუჯეტიდან დაფინანსება. 1.3 მაინც როი? 1-ც არ არის და ეს ყველაფერი განაპირობებს ამ პროექტს. და კინო, რომელმაც ბოლო წლებში და საერთოდ ეხა ოსკარზე არის ხო ჩვენი ფილმი. იცით რამდენი აქვს კინოს დაფინანსება? 30 მილიონი. 30 მილიონი აქვს იმას, რა ქვია, კინოს. კინოს. რა 30 მილიონი? რამდენს იძლევიან კინოზე? არა, კინოზე იძლევიან, არა. კინოზე რამდენს იძლევიან? თვითონ ფილმზე ვერ გაიანგარიშე ფეგრე. არა, ფილმ არანობაში რამდენია? თლიანობაში რა 30 მილიონი ხალხო, რამდენია? რამდენია ეს ფილმზე გამოყოფილი? რამდენი?
მილიონი არის, 1,200,000 არის გამოყოფილი წელიწადში, ხო? და ამიტომაც არის, რომ ახლა მაკა მანდარინები არ გადის საქართველოს სახელით. და ის თორე საქართველოს. ამიტომაც არის. ქართველი რეისორი რომ დაფინანსება მოიტო, მოიპაგან გადა. უაყოფლოთა მანდარინების თანაპროდუქციაში, კოპროდუქციაში მონაწილეობა 50 მეტი გადაიხადა, ახლა ჩვენები წარადგენდნენ და არა ის რა თქმა უნდა. სამარცხვინო არის. რა თქმა უნდა. ნამდვილად, თან ორი ფილმი გამიდა ოვაშვილის და იმ ანუ წინასარა შორტ იმაში და ასევე ალბათ მხატვრებს ახლა მე ეს უბრალოდ ცხელცხელი ამბავი ამ კინოს შესახებ და ვიცი რა დღეში არის როგორ შეიძლება ეს მე არ ვიცი იქნება ამ ფაქტის შემდეგ რაღაც ცოტა სხვაგვარად იფიქროს კიდე ორი ფაქტი რომ ცალკე თემა არა საკუთრივ აქვე ჩვენ მაგასო გავყვეთ აგერთი 10 გადაცემა არ გვეყოფა მაგრამ ნუ ფაქტია რომ კულტურის სათვის დამოკიდებულება არის სრულიად კულტურის პოლიტიკა შეუწყნარებელი არასწორი და შეუწყნარებელი და კულტურის პოლიტიკაზე კულტურის პოლიტიკაზე უკვე მესამე თუ მეხუთე კომისია ეკრიბება ამის შესაქმნელად, მაგრამ ვერ ბოლომდე ეს პოლიტიკის შესახებ. ან რა გახდა ეს სახელმწიფო დაკვეთაც იყო, მაგრამ ეს ჯერჯერ ან კომისიის შექმნა, ან ის კომისია შექმნილია, მაგრამ წინ ვერ მიდის ეს საქმე. კულტურის სამინისტრომ არაერთგზის დაიწყო კულტურის პოლიტიკის შეშალება. ხუჭერო შექმნით კომისიას და ვერ იყავ. არ შეიძლება ასე ყველას რაღაცა პრობლემა არის. არ შეიძლება ასე ყველას აზრი გავითვალისწინოთ, ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია და ძალიან დიდი ბოდიში. მე ვიყავი მეტნაკლებად ჩართული ამ პროცესში, ანუ პირველი კომისიის წევრები ჩემი მეგობრები არიან. ჩამოურიგეს თეატრებს, თეატრცოდნეებს, კინომცოდნეებს და ასე შემდეგ, ხელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანებს კითხვარები. 10 კაციდან შეასო 3-მა. არა, კი, მახსოვს, გუნი არა, კი, იყო, ხო, ჩვენ შევავსეთ. რა, ახლა ჩვენ კი შევავსეთ, მაგრამ ძალიან ბევრმა უარი თქვა. ამას რა დამაწერინებს აბა და იქ გარბის პირველი მინისტრთან შეხვედრაზე, ეს ადამიანები რომლებსაც ეზარებათ ამის წერა. კი, რაღაც სამი კომისია მოხდა, სამი კომისია. კიდევ ორი კარგი ფაქტი მოხდა, მოდით ესეც თქვათ, ავთო ვარციმაშვილი აირჩიეს შექსპირის მსოფლიო თეატრალური ფესტივალების ჟიურის ნამდვილ წევრად. ეს ერთადერთი რეჟისორი ახლო აღმოსავლეთიდან და ასევე ბატონ რობერტ სტურუას მიენიჭა მსოფლიო თეატრის ელჩის. ეს ხო იცით რას ნიშნავს 27 მარტს? საერთაშორისო რო რიგდება ეს მილოცვა წელს რობერტ სტურუას? არა, რობიკას ჰქონდა ორი წლის წინ. ორი წლის წინ ერთხელ გქონდა. ჰქონდა უკვე, მაგრამ შეიძლება ეს არის ევროპა თეატრის პრემია, რომელიც არის როგორც თეატრალური ოსკარი დაახლოებით, ეს ამას ხო არ გულისხმობს. კი, ესა, ასულების პრემიერის დღეს გვაჩვენა ეს პრემიერ. კი. მე ერთ-ერთი კიდე თუ ალბათ გამოგვჩ არ ვიყო არდი ფესტზე მინდა თქვა რომელიც იყო ძალიან დამაკდა და რომელიც არის ძალიან კრიკრი არ ჩატარებულა წელს არა 15-ია დაგეგმილია კი მერის ბიუჯეტში ზის და იქ მეორე 15 წელს ეს ფესტივალი ეს ახალისებს ახალგაზრდა დრამატურგებს ახალ რაზეც მაკალაპარაკობთ ახალი თაობის იმიტომ ეს ყველაზე ზუსტად შესაბამა არამატო თეატრის ესთეტიკას იმ თეატრისას არამედ ზოგადად ეს რეჟისორები დრამატურგები თეატრის ხატრები, რომლებიც დღეს ჩვენ გვყავს და საუბრობთ მათზე, სწორედ ამ არდი ფესტიდან ფეხადგაზა რეჟისორი მაკანაძეები არიან, ძალიან კიდე ხა მაკანაძეშვილი, პატაციკოლია, მაკანაძეშვილი, ყველა აქედან გამოსული, იგივე დრამატურგები. დათო გაბუნიაც კი ამ ფესტივალიდან იწყებს თავის მოღვაწეობას, ჩემი საქორწილო კაბა, მისი პირველი პიესა. მართალია. უბრალოდ ძალიან სამწუხარო რომ სამეფო უბნის თეატრი წელს აი ამ ჟიურის ინტერეს გარეში აღმოჩნდა თუ პირიქით არ ვიცი მარტო გადაეცა კოსტუმებისთვის გადაეცა ამ სპექტაკლს მაგრამ სპექტაკლი ეს არის ჩემთვის მე ვფიქრობ რომ დათოსთვის ეს რაღაც ახალი ეტაპია მის რეჟისურაში ახალი ნოვატორული ძალიან საინტერესო და ნამდვილად უნდა აღნიშნულიყო მეც ესაც კი საუცხოება ნამდვილად მოკლედ სეზონი ქართული თეატრის 2014 წლის ბევრად საინტერესო აღმოჩნდა და იყო ვიდრე წარმოადგინა თეატრალურმა საზოგადოებამ. ეს იმისტურად მოგვიწვია, მაგრამ იმისტურად ჩვენდივა. ბევრად საინტერესო ყოფილა და მე ვთქვი, რომ ახალციხეში აღინიშნა ხო ქართული თეატრის დღე და მინდა ერთი პატარა ფრაგმენტი ბატონი კახიკავსაძის გამოსვლიდან მოგასმენინოთ. სადაც კიდევ ერთხელ თვალნათლივ ჩანს რა დიდი როლი ეკისრება თეატრს, რომ თეატრი არის ერის სახე. და აი სწორედ ამაზე საუბრობს ბატონი კახი. მოდით ეს ნაწყვეტი მოვისმინოთ თქვენ კიდევ ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ამ
30 წლის წინ ალბათ შეიძლება მეტი შეიძლება ნაკლები არ ვიცი რუსავლის თეატრში ვთამაშობთ კავკასიურ ცარცის წრეს და როდესაც დამთავრდა სპექტაკლი დავიშალეთ მსახიობები და მივდივართ ჩვენს ოთახებში რომ ჩავიცვათ გრიმი მოვიხსნათ და წავიდეთ სახლებში ამ დროს რადიოში ისმის ხმა რეჟისორის ასისტენტის და გეუბნება მსახიობებო არ წახვიდეთ სახლებში სპექტაკლს ესწრებოდა ერთი ამერიკელი კონგრესმენი და სურვილი აქვს რომ შეხვდეთ და მადლობა გითხრათ თქვენო და გამოდით მსახიობთა ფოიეშიო ჩვენს აიდი და ველოდებით ახლა და შემოვიდა ერთი კაცი შემოყვა თარჯიმანი ამერიკელები ისეც უბრალოდ ჩაცმულები მოვიდა და ესეთ რამე თქვა მეო 10 დღეო საქართველოში ვარ და მთელი საქართველო ფეხით მოვიარეო სულ ერთი მესმოდაო ჩვენ ეს ქონდა ჩვენ ეს გვექნება აი ჩვენ ეს ვიყავით ჩვენ ეს ვიქნებით ჩვენ ეს ავაშენებთ და ეხლა ამას ავაშენებთ სულ ყოველთვის იყო წარსული დრო და როდის იქნება მომავალი როცა მე ვერ გავიგე თქვენ ვიხართ დღესო იმიტომ რომ თეატრი არის ის ინსტიტუტი რომელიც განსაზღვრავს და ამბობს ვინ არის ერი დღესო აი მე ხლა მივხვდი ვისთან მაქვს საქმე ვის ველაპარაკები და დიდი მადლობა ამისათვის და ესე ღრმა თავი დახარო მადლობა გიყოფილთ დღესო მე ხლა მინდა თქვენ ყველას მოგილოცოთ დღევანდელი დღე ვიდრე საქართველოში იქნება თეატრი ვიდრე ამ ინსტიტუტით იცხოვრებს ქართველი კაცი ყოველთვის სულიერება იქნება იმ დონეზე რომელსაც იმსახურებს ქართველი ადამიანი გაუმარჯოს ქართულ თეატრს გაუმარჯოს ჩვენ თეატრს და საერთო თეატრიანი კავშირში ოცნებასთან და ოცნების გარეშე ცხოვრება ალბათ არ შეიძლება ვილოცავთ დღევანდელ დღეს თეატრალური შეხვედრები